მამაო, ხშირად მოდიან ადამიანები, ეკითხებიან და მორწმუნეებს გვეუბნებიან. ესა და ეს მღვდელი საიდუმლოებების აღსრულებაში ბევრ ფულს ითხოვს. სხვა კი სიგარეტს ეწევა, სხვაზე ამბობენ ამორალურიაო და საერთოდ ღვთისმსახურებს ადანაშაულებენ და მოაქვთ დამადასტურებელი საბუთები. რა უნდა უპასუხოთ ამ ადამიანებს? და ახლა პასუხობ წმინდა პაეს. საკუთარი გამოცდილებიდან დავასკვნი, რომ ცხოვრებაში ადამიანები ორ კატეგორიად იყოფიან. მესამე არ არსებობს. ადამიანების ერთი კატეგორია ბუზის მსგავსია. ბუზს ასეთი თვისება აქვს: ყოველთვის ჭუჭყს ეძებს. მაგალითად, როდესაც ბაღში ბევრი სურნელოვანი ყვავილია და იქვე ღობის ძირში საქონლის ნახვე, ბუზი გადაუფრენს ყველა მშვენიერ ყვავილს და არცერთ მათგანზე არ შეჩერდება. ადამიანებიც ესეა, შეიძლება კარგი რამე კი ჰქონდეს, რაღაცა თვისება ადამიანს, მაგრამ ამას ეგ არ აინტერესებს, ამან ცუდი უნდა იყოს. მაგრამ როგორც კი დაინახავს უწმინდურობას, მაშინვე მისკენ გაფრინდება და დაიწყებს მის ქექვას. ის, ნახეთ ახლა რას ამბობს, მარტო ის კი არა, რომ შეამჩნია, არა, ის ამის ქექვას იწყებს და მერე კიდე უფრო მეტი. ის ტკბება იმ სიმყრალით, რომელიც ქექვისას წარმოიქმნება და ამ საქმიანობისგან მოწყვეტა არ შეუძლია. ამ ბუზს საუბარი რომ შეეძლოს კითხვაზე, იცის თუ არა ან სად არის ვარდები, გიპასუხებდათ: არც კი ვიცი ეს რა არის. ანუ რო კითხე, რომ შენ ამ ადამიანში რაიმე კარგი თვისება დაგინახავს, კითხვის რომ სადა აქ მაგას კარგი თვისებები, აი ცუდთვისებებს ბევრს ჩამოგითვლის ვიღაცის შესახებ, მაგრამ კარგს ვერა, იმიტომ რომ არ ეძებს, ვერ ხედავს. სამაგიეროდ ვიცი სად არის ნაგავსაყრელები, საპირფარეშოები, სასადილოები, ჭუჭყი. ანუ სამაგიეროდ ვიცი, რომ აი ეს ცუდი თვისება აქ, იმას ვერ აკეთებს, ისეთი ხასიათი აქ და ასე შემდეგ. ადამიანის ერთი ნაწილი სწორედ ბუზს გავს. ეს ის კატეგორია, რომელმაც ისწავლა მხოლოდ ცუდზე ფიქრი და ეძებს მას. ამასთან არც კი იცის და არც სურს სიკეთეში ყოფნა. ახლა მეორე კატეგორიაზე ამბობს და მე ერთ საოცარ ამბავს ყვება. ადამიანების მეორე კატეგორია ფუტკრის მსგავსია, რომლის თავისებურება იპოვოს სილამაზე და სიტკბო. ვთქვათ, შენობაში, რომელიც უწმინდურობითაა სავსე, ვიღაცამ კუთხეში შარბათი დადგა. თუ ფუტკარს მივიყვანთ, ის იფრენს და არსაც შეჩერდება, სანამ შარბათს არ იპოვის. თუ ახლა ფუტკარს დაიწერთ და კითხავთ, სად არის სიბინძურე, ის გიპასუხებთ, რომ არც კი იცის ეს რა არის. ფუტკარი გეტყვით: იქ ვარდებია, იქ იებია, იქ თაფლია, იქ შაქარია, იქ შარბათი, ანუ მარტო კარგთვისებებს ჩამოგიფლის. და საერთოდ იქნება ყველაფერი კარგის მცოდნე და არანაირი წარმოდგენა არ იქნება ბოროტებაზე. ეს ადამიანების ის კატეგორია, ვისაც კეთილი ზრახვები აქვთ და მხოლოდ კარგს ხედავენ. ერთგან ამბობს წმინდა პაისი, რომ ერთი კეთილი ზრახვა თავისი მნიშვნელობითო მრავალსაათიან ღამისთევის ლოცვას უტოლდებაო. ანუ შეიძლება შენ მთელი ღამე ილოცო, მაგრამ აი ეს კეთილი ზრახვა არ ქონდეს და ეს კეთილი ზრახვა უტოლდება იმ ხელა ღამისთევის ღვაწლს. ერთი ესეთი ამბავი არსებობს, ამას წინათ რო იყვნენ ჩამოსულები ბატონიშალო ამონაშვილი, მისმა რძალმა ქალბატონმა თამარმა მომიყვა ესეთი ამბავი, რომ ერთი ქალაქი იყო და ამ გალავანთანო ერთი მცველი იჯდაო და ერთი გლახაკიო და ვიღაც კაცი მოვიდა და სანამ შეუშვებდნენ ქალაქში, ეკითხება რომ ვინ ახარ, საიდან მოდიხარ? ის ამბობს: მე ესეთი ქალაქიდან მოვდივარო, სულ ერთმანეთს ატყუებენო, სულ ერთმანეთს რაღაცა ეპირფერებიან, წარცვავენ, სულ ილანძღებიან, სულ ოთები არიან, სულ ისე. ესეთი ქალაქიდან მოვდივარ, აღარ შემიძლია, სადმე სხვაგან მინდა რომ წავიდეო. შედიო, ეს ქალაქიც ეგეთიო, როგორც ჩვენ ჩამოთვალეო, აქაც ეგეთი ხალხია ზუსტადო და შედი თუ გინდა. ახლა მეორე მოვიდა. მეორეს ეკითხება: შენ საიდან მოდიხარ, რა გინდა ქალაქში? მე ისეთი ქალაქიდან მოდივარო,
ჩვენთანო სულ ყველა ერთმანეთს ეხმარებაო, სულ დილობიანი ხალხი, სულ მოწესრიგებული, მოსიყვარულე, პატიოსანი, ღვთისმოშიში. ასეთი ხალხიო და მაინტერესებსო სხვა ქალაქებშიც ეგრეა თუ არაო და იმიტომ წამოედი სხვა ქალაქიც უნდა ნახოო და ესეუნეო, აი ეგეთი ქალაქი ეგ ზუსტადო, შედიო თუ გინდა ნახე შენ თვალითო. ეს გლახაკი უყურებს და კი მაგრამ რატო ატყუებს ამ დაცასეუნეო. ერთს ისე უთხარი მეორეს ასეო. ამა რა უთხრა ისეთ, ვინც საიდან მოდის, ვაკაც მარტო იმას დაინახავსო და მე არ მომიტყუებია. და შეიძლება ის ორივე ერთი ქალაქიდანაც კი მოდიოდნენ. შეიძლება. მაგრამ ის იმას ხედავდა, ეს ამას ხედავდა. ნახე საოცარი